ეხლა მოვედი ელემენტარიუმში, სადაც დავაგემოვნებ ბურგერს. დღევანდელი დღე შევაჯამოთ, იყო ძალიან კარგი, ბედნიერად. ძალიან ბევრი პატარა ბავშვი, მათი მშობლებიც, რა თქმა უნდა, როცა უყურებენ, რომ თავიანთი შვილები ბედნიერები არიან, ავტომატურად მშობელი ძალიან ბედნიერი და გახარებული არის. ძალიან გამიხარდა ამდენი ბაიკერის ნახვა ერთად. ეს იყო წლევანდელი წლის შემაჯამებელი დღე და ბოლო რაიდი ესე ერთად. სეზონიდან დაიწყება კიდე ძალიან ბევრი რაღაც დაიგეგმება, მსვლელობები. ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო დღევანდელი დღის ორგანიზატორებს, ვინც ეს ყველაფერი მოიფიქრა, დაგეგმა. ძალიან კარგად ჩამთავრდა ყველაფერი. ახლა კი დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, დამიწერეთ კომენტარებში თუ რის გადაღებას ისურვებთ, რა მოგწონთ, რა არ მოგწონთ და დროებით.